მერე რა რომ ორშაბათია და დატვირთული სამუშაო კვირის საწყისი. ჩვენ მაინც ღვინოზე, მის ხასიათზე, შოკოლადზე და განტვირთვაზე ვაკეთებთ აქცენტს. ლოლაძეების საოჯახო მეღვინეობა ნარატივს სტუმრობს და საინტერესო ამბის თხრობით დეტალებს გვიზიარებს. ერეკლე ლოლაძე, მეღვინეობის დამფუძნებელი, გადაცემის სტუმარი. ერეკლე, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში. რა თქმა უნდა, იმ მნიშვნელოვანი სიახლეებისთვის, რომელსაც აუცილებლად შევეხებით, სულ ცოტა ხანში, თუმცა მანამდე სწორედ მეღვინეობით დავიწყოთ. ეთერსგარეთ ყვებოდით რატომ შემოიჭრა მეღვინეობა თქვენს აქტიურ საქმიან ცხოვრებაში, თუმცა საინტერესოა ეთერშიც მოგვიყვეთ. როდის გაჩნდა ღვინის მიმართ სიყვარული და შემდეგ უკვე ბიზნესად ქცევის ძალიან საინტერესო გეგმა, რომელიც ხოჩურს უნდა აღნიშნო აქ, რომ თბილისში დაიწყო ავტოფარეხში. დაიწყო თბილისში. უღრმესი მადლობა მოწვევისთვის. მოკლედ, რაც შეეხება მეღვინეობას, 2012 წელს ჩაეყარა საფუძველი. დიახ. საკმაოდ ისეთ ფორსმაჟორულ სიტუაციაში და ისე სწრაფად. ავტოფარეხში. ფორსმაჟორი იქნებოდა კი ბატონო. კი, გარდა მაგისა, გადაწყვეტილება მივიღე დაწყების აგვისტოს ბოლო იყო უკვე თითქოს. თვლის თითქმის იწყებოდა. ბიძამ შემომთავაზა, რომ დავიწყოთო. რასაც რომ არ გადავეფიქრებინა რაღაცა, დროული იმ დღესვე პრინციპში ყველაფერი დაიგეგმა. ის ავტოფარეხიც დაალაგდა იმ დღესვე. საწარმო ინვენტარით სამოყვარულო ბუნებრივია მაშინ, ხა ისეთ პროფესიონალური ინვენტარი არ ქონდა. იმ დღესვე შევიძინეთ. კი. ну საწყის კაპიტალი დაახლოებით მაქსიმუმში ადგენდა 5000 ლარს იმ დროისთვის. და რა სახეობის გონოს აწარმოებდით საწყიში? ძირითადად იყო კახეთის რეგიონის ჯიშები იყო, საფერავი იყო, რქაწითელი და კახური მწვანე. საიდან დაიბადა ღვინის მიმართ სიყვარული და შემდეგ უკვე ბიზნესად ქცევის იდეა? ღვინის მიმართ სიყვარული ალბათ იმან განაპირობა, რომ ბავშვობის დიდი დრო გავატარე კახეთში. თუმცა ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ ენახთან უფრო ნაკლები შეხება მქონდა ვიდრე სხვა კულტურებთან, რაღაც უფრო ერთწლიან კულტურებთან მუშაობთ. მაგრამ იმ გარემოში ყოფნამ ალბათ საბოლოო ჯამში მაინც რაღაც გავლენა მოახდინა და ასე მოულოდნელად. მოულოდნელად ძალიან მნიშვნელოვან ბიზნესად ჩამოყალიბდა ღვინის მიმართულება. ლოლაძეების საოჯახო მეღვინეობა. რამდენი სახეობის ღვინო სასხამთი? ხა არჩეულებრივი კადრები გადის და ფერადია ნამდვილად. კი ბატონო. რამდენი სახეობის ღვინო? ამეთავზე დაახლოებით 6 სახეობის ღვინო გვაქვს. ჩვენ ეს ვენახები საკუთარი არ გაგვაჩნია, მაგრამ ყოველ სხვადასხვა რეგიონში ასე ვთქვათ კონტრაქტორი მევენახეები. და მევენახებთან წლების განმავლობაში თანამშრომლობთ. ილუსტრაციულადაც ძალიან ლამაზი და დახვეწილია. კი, რა ვიცი, ამ ნაწილზე ძირითადად ჩვენ ვმუშაობთ ხოლმე, ჩვენ თორმე და ჩემი ძმა, კი, გვეხმარება ბუნებრივია გრაფიკული დიზაინერი, უბრალოდ პროგრამულად. თუმცა ხელოვნებასთანაც ახლოს ყოფილ ხართ ყველაფერთან ერთად. რა ვიცი. დეგუსტაცია განსაკუთრებით სასიამოვნო ნაწილია? კი, კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მაგრამ ოპერაციის საოპერაციო ნაწილი უფრო საინტერესოა ჩემთვის. მე ღვინისთვის უფრო ისაა ის. აი როგორც ქირურგისთვის დაახლოებით ოპერაცია ისეთ შემთხვევაა რა ეს. პროფესიული არჩევანი მეღვინეობა. კი. როდის გადაწყვიტეთ, რომ სწორედ მეღვინეობა იქნებოდა წარმატებული გზა? აი 2012 წელს რომ დავიწყეთ საქმიანობა, ვიყავი ალბათ მე-11 კლასში, თუ სწორად მახსოვს, ბუნებრივია იმ დროს არ ქონდა გადაწყვეტილი საერთოდ რა მინდოდა, არც ვიცოდი. არც ისეთი სამაგალითო და თვალსაჩინო ნუ მოსწავლე ვიყავი. რაღა დაგიმალო. ასეთი პერიოდი ხშირად ხდება ხოლმე, რა თქმა უნდა, ყოველას. ცხოვრება. შემდეგ, ნუ რა, რადგან უკვე დავიწყეთ, იმდენად დიდი ინტერესი გამოიწვია. დიახ. ამ მიმართულებით სწავლა გადავწყვიტე. ნუ მოვინდომე ბოლო ის ერთი წელიც რაღაცები ვისწავლე და აგრარულ უნივერსიტეტში გავაგრძელე სწავლა. თუმცა უნივერსიტეტს არ დამთავრები, არ დაგიმალო. და წარმატებული ბიზნესი დღეს სახეზე გვაქვს. უამრავი ტურისტი სტუმრობს საქართველოს. თქვენი ღვინის ნიშური მიმართულებაა საინტერესო მასალა. ცირა არის ტურისტი სხვათაშორის იმდენად არ არის ჩვენი ღვინის მოხმარებელი, რამდენად ადგილობრივი ქართველები. ანუ ლოიალური და ჩვენ დაკვირვებით ხა მუდმივად ყავს მუდმივი მოხმარებელი, ვისაც უშუალოდ უნდა ჩვენი ღვინის დაგემოვნება. ამიტომ არ გაგვაქვს ექსპორტიც, ვერ გაგვაქვს. საშუალოდ რაოდენობა ჩვენ წლიურ წარმადობა არის 10000-დან 15000 ბოთლამდე, მაქსიმუმ ეს წლების მიხედვით თამაშობს. შესაბამისად, ისე ამ ეტაპზე ვფიქრობთ, რომ ჯობს დავრჩეთ ადგილობრივ ბაზარზე და ის ჩვენ მოხმარებელი გავანებიროთ და კონდეს ეს პროდუქტი, როცა რესურსი გვექნება იმის, რომ ვთქვათ, გავზარდოთ წარმოება. ხა ამ ეტაპზე რა წარმოება, საწარმოო ბაზაც გვაქვს, ვფიქრობ, როგორც კი წარმოებას გავზრდით, ალბათ ხარისხზე კონტროლსაც დავკარგავ. შესაბამისად, ვრჩებით ჯერჯერობით ისე რაოდენობაზე და ვრჩებით ქართულ მოხმარებელთან ცოტა ხნ. გასანებიურებლად, როგორც უკვე აღნიშნეთ, ძალიან კარგი წინადადება იყო დასამახსოვრებელი. რა ხასიათი დააქვს თქვენს ღვინოს? ყველა ღვინოს თავისი ხასიათი და იცი რა, ჩემთვის როგორც მეღვინის უფრო ტექნიკური შეფასება მიყვარს, არ მიყვარს მხატვრული შეფასება ღვინის, არც გამო. მხატვრობაშიც და ხელოვნებაშიც უკვე აღნიშნეთ, რომ
გაგწვრილი შედანილი. რა ვიცი. ღვინოსთან მუშაობის დროს. და ეს მიჭირს ხოლმე დახასიათება ამ ნაწილში უბრალოდ აი მე ვინ ის ვიდან. გასწვრილ თავად რომ სვამ შენს ღვინოს. განსაკუთრებულ სიმართლე უფრო პრობლემებს ვეძებ ხოლმე. ხოლოდ ვეძებ პრობლემას ბიზნესურად უფრო. ხოლოდ ვეძებ პრობლემას ხოლოდ ხას უსვამ იმას თუ რამე არ მომწონსში. გაგწი ახლე? სანამ შოკოლად შევეხები, აუცილებლად უნდა აღნიშნო 2021 წლიდან გახდით პორტუგალიური კომპანიის ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში. რას გულისხმობს ეს თქვენთვის? ეს კომპანია ამ კომპანიასთან თანამშრომლობ დაახლოებით 2015 წლიდან საცობების ღვინის და მაღალალკოჰოლური სასმელების საცობების წარმოება. 2015 წლიდან თანამშრომლობთ მხოლოდ ჩვენ მარანთან, ასე ვთქვათ, ხარისხის კონტროლის მიზნით, ხარისხზე დაკვირვების მიზნით ვიყენებდით მხოლოდ ჩვენ პროდუქტს. მათ სრული 2015 წელსვე იყო, რომ თქვათ, შემოსულიყვნენ ჩვენს ბაზარს. დიახ. თუმცა დროებით გადავწყვიტეთ, რომ თქვათ, დაგვირვებოდით ამ პროდუქტს უშუალოდ, კი. და ახლობით პრინციპში 7 წელი კი გამოვიდა, რაც გვაგვირდებით და შედეგი საკმაოდ კარგი დაიდო და უკვე აი წლის დასაწყისში უკვე დავიწყეთ ამაზე მუშაობა, რომ ოფიციალური წარმომადგენლები ვართ და მალე დავიწყებთ უკვე პირველი პარტიების შემოტანას საცობების ჩემს მეგობართან ერთად, ირაკლი ჩადუნელი ჩემი მეგობარი ხელმძღვანელობს ამ ეტაპზე ამ პროექტს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება არის მოთხოვნა სწორედ საცობებს. კი, ბუნებრივია, ღვინის მოხმარება გაიზარდა, ღვინის წარმოება გაიზარდა, შესაბამისად მოთხოვნაც უნდა იყოს წესით. და ხარისხი რა თქმა უნდა. კი, არ დაგვიწყე არც შეჯერებით მარკეტინგული სამუშაოები. დავიწყებ მაგალითად, რომელიც დღეს გავაშხერეთ აქ ნარატივით, ძალიან მახარებს ეს და მოვიკითხავ შემდეგ შედეგობრივ მიმართულებებს. შოკოლადის სიყვარულიც გაჩნდა თქვენ საქმიან ცხოვრებაში, რომელიც 2019 წელს უკვე დატესტეთ, ხომ ასე? კი, 2019 წელს საცდელი ვერსიით მუშაობდით, წარმოება არ ქონდა და აუთსორსზე. ეს ერთ-ერთი ყველაზე მძიმე გამოწვევა იყო ჩვენთვის. ვიწევდა სხვადასხვა კონდიტერებთან კომუნიკაცია, რთული იყო დროში შეთანხმება, როდის შეძლებდნენ ჩვენთვის ამ პროდუქტის დამზადებას. შესაბამისად იმ ეტაპზე ასე ვთქვათ, ცოტა წამგებიანათაც ჩანდა ბიზნესი, მაგრამ მაინც ძალიან ბევრი საკმაოდ რამდენიმე თვე წაგებაზეც ვამუშავეთ ბიზნესს, თუმცა რწმენა გქონდა რომ უნდა გვემუშავე ბუნებრივი. ქვევრის ფორმის შოკოლადებია. ქვევრის ფორმის შოკოლადები, დიახ. საიდან მოვიდა ეს კრეატიული იდეა? აქაც ბიძასთან ერთად მიიღეთ რეკოცო? არა, არა, აქ მივიღეთ, არ ვიცი, ისე მოულოდნელად მოხდა, იცი, აქაც ჩემს მეგობართან დასაწყის ჩემი პარტნიორი იყო იმ პირველი რამდენიმე თვის განმავლობაში, სამსახურში ვიყავდი და რაღაც დანადგარები ედგათ. ეს რითი შეიძლებაოდა ყალიბი გაკეთებულიყო შოკოლადის. აჰა. და მაშინ უთხარი რომ მოდი მეთქებეთ, სადოდ გავაკეთოთ მეთქი და თან ბარემ შოკოლადის წარმოებაც მივაბათ მეთქი. ვიწვალეთ, ვერ გავაკეთეთ ეს ყალიბები. ვერც ადგილობრივ ბაზარზე მოძებნეთ ისეთი ვინმე, არ ვიცი, ჩვენი პრობლემა იყო თუ არ არსებობს, ვინც ხარისხიან ყალიბებს დაგვიმზადებდა. აჰა. კადრების დეფიციტი სხვადასხვა სფეროში გვაქვს სამწუხაროდ. კი, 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 სამწუხაროდ ასე იყო. ბოლოს, ნუ თურქეთში მიმართეთ ერთ-ერთ კომპანიას და სამწუხაროდ საბედნიერო ძალიან მალე მოგვიგვარეს ეს პრობლემა. და უცბად გახდა პოპულარული ქვევრის ფორმის შოკოლადი. კი. სათიყიდება შოკოლადი და რა ქვია თქვენ შოკოლადზე? Maus Melters Group-ი, ესე ქვია კომპანიას, ამის გამო ხშირად ვართ ხოლმე კრიტიკის მსხვერპლი, ნუ ინგლისური დასახელება და ქართული ალტერნატივა არ აქვს ისეთი ლამაზი. მე გაკრიტიკებთ. მოხმარებელი, კი, ხშირად ვართ ხოლმე, უნდათ ქართული შესატყვისი და შესაბამისად ვფიქრობთ. ჯერ კიდევ ვერ ჩამოყალიბდით სახელსა? არა, როგორ არის? ქართული შესატყვისზე? ხო, ვერა. შეიძლებაით ვერა პრინციპში ვერა. არა, უშავს. შეიძლება დავტოვოთ ესე, ვფიქრობ რაღაცა ისე უკვე იმდენი ხანია მოხმარებელი, ვინც ყავს საკმაოდ შედაიმახსო რა მიეჩვია და ხანდახან ალბათ ავიტან თამ კრიტიკის მოსმენასაც რა. რა თქმა უნდა, კრიტიკა აუცილებელია, ხშირ შემთხვევაში მამოტივირებელიც. ასე რომ ეს აუცილებელი მიმართულება. საინტერესო საფასო პოლიტიკა როგორია ღვინის და როგორია შოკოლადზე გადანაწილებული თქო? იცი, არის საკმაოდ ესეთი მაღალბიუჯეტური პროდუქტია ორი. მე თუმეტეს ესეთ რთულ პერიოდში ეს მოთხოვნა არ არის ხოლმე ესეთ მეორე ხარისხის პროდუქციზე თან მაღალ ფასიანზე. შესაბამისად ეს ართულებს წარმოების ნაწილსაც და გაყიდვების ნაწილსაც. თუმცა ამ საფასო ნაწილს განაპირობებს შოკოლადის შემთხვევაში უმაღლესი ხარისხის ნედლეული, რომელიც ბელგიიდან შემოგვაქვს, ბელგიური შოკოლადია. ბევრი ალტერნატივა იყო სხვადასხვა შოკოლადის, თუმცა მაინც შევჭერდით ერთ-ერთ ძლიერ წარმოებელზე. და შესაბამისად ისი შეფუთვის ვიზუალური ნაწილით შეფუთვის სირთულე წარმოების სიმცირე აქაც განაპირობებს ფასის ესე ვთქვათ ცოტა მაღალ
რაოდენობის და რამდენი სახეობის შოკოლადის წარმოებას გეგმავთ მომავალში? ამ ეტაპზე გვაქვს ორი სახეობის ხუთი. ერთი სახეობის ხუთში დევს სამი ქვევრი, რომელშიც სამივე სხვადასხვა შოკოლადია. ერთი რძიანი შოკოლადია, ერთი 54%-იანი შავ შოკოლადს რომ ეძახიან და ერთი ეგრეთ წოდებული მწარე შოკოლადს რომ ეძახიან 75%-იანი. პირადად თქვენი ფავორიტი რომელია? სანამ შოკოლადებს მივეჩვევდი, სანამ ისეთ პროფესიულად ჩავერთვებოდი, უფრო ეს კვილი რძიანი შოკოლადები მიყვარდა ხოლმე, მაგრამ დღეს უკვე პროფესიულად ყველა ერთნაირად გემრიელი. ესეთი უფრო არა, სიმართლე გითხრა, ეს არის უფრო ისეთი მაღალ პროცენტიანი, ეს 75%-იანი ძლიერი შოკოლადები მომწეს. და მომავალში გეგმავთ ასორტიმენტის გაფართოებას? კი, დავამატეთ ეხლა საცდელ რეჟიმში უკვე ერთი თვეა დაახლოებით შიგთავსიანი ეს წინა შემთხვევაზე რაც ვისაუბრე ეს სრული ქვევრებია, სავსეა შოკოლადი. ეხლა ამ შემთხვევაში ვიწყებთ უკვე შიგთავსიან შოკოლადს, რომელიც გარედან არის 54%-იანი შავი შოკოლადი და შიგთავსად აქვს იტალიური პასტირებული კრემი სხვადასხვა ხილის ჯემით. ძალიან მადის აღმძრული ნარატივი გამოგვივიდა დღეს. პირველ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი საომავლო გეგმებიც, რომელიც ნამდვილად ხარისხზეა ორიენტირებული, უკვე შედეგითაც ცხადია, ხვდებით ამას და მოვიკითხავთ საომავლო გეგმებსაც და აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს, მორიგეთ თუ კომფორტულად იქცენით თავი. ცხადია. მადლობა მამოტივირებელი ნარატივისთვის და მნიშვნელოვანი მიმართულებისთვის, რომელიც დააფუძნეთ ერეკლე ლოლაძე ლოლაძეების საოჯახო მეღვინეობის დამფუძნებელი სტუმრობდა გადაცემას.